პარტნიორების კრიტიკული შეფასებების ფონზე სასამართლო სისტემაში გარკვეული მოძრაობა შეინიშნება. მზადდება უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევასთან დაკავშირებული ცვლილებები, რომელიც იუსტიციის საბჭოს წევრებთან არ შეთანხმებულა. ახალი პროცედურა გამჭვირვალობის სტანდარტს აწესებს, თუმცა სპეციალისტები ამბობენ, რომ ეს მხოლოდ ფასადია და სასამართლოს კლანის არსებობის შემთხვევაში მართვის ბერკეტები ისევ მართველი გუნდის ხელში იქნება. იუსტიციის საბჭოში ქართული ოცნების დაანონსებულ კანონ პროექტს ელოდებიან, რომელიც უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა კანდიდატების შერჩევის წესსვლის. დაანონსებული რეფორმა პირდაპირ ეხება იუსტიციის საბჭოს, თუმცა ღია კომუნიკაცია უწყებასთან არ ყოფილა. არასწორია და გამომართლებელია, რომ შუა პროცესში შეიცვალოს კანონი. მეორე მხრივ პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ ამ მასშტაბური შერჩევის პროცესის მნიშვნელობა არ აქვს საქართველოს პარლამენტს გააზრებული. 11 ვაკანსიაზეა კონკურსი გამოცხადებული. უზენაეს სასამართლოში ამ ვაკანსიების შევსების შემთხვევაში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, 10 წელიწადების განმავლობაში, კარგავთ შანსს, რომ უზენაეს სასამართლოში შეიცვალოს რამე. დაანონსებული სასამართლო რეფორმა 4 ცვლილებას ითვალისწინებს. იმ კანდიდატებს, რომლებსაც იუსტიციის საბჭო პარლამენტს წარუდგენს, საბჭო ღია კენჭისყრით აირჩევს, ანუ სახელობით იქნება ცნობილი, ვინ ვის დაუჭირა მხარი. კანდიდატებს სარეიტინგო ქულებით შეაფასებენ და ისე შეარჩევენ. საბჭოს წევრს ვალდებულება ექნება ასევე დაასაბუთოს კანდიდატის მხარდაჭერაც და უარიც. ასევე იცვლება გადაწყვეტილების გასაჩივრების მექანიზმი. ეს წესი მოქმედებს პირველი ინსტანციის სასამართლოს დანიშნის მოსამართლის დანიშნის შემთხვევაში და იქაც ვითომ დასაბუთებული გადაწყვეტილების სიმამდვილეში შეიცავს ხოლმე აღწერას, როდის რა გაკეთდა და არა თუ რატომ დაუჭირეს მხარი კონკრეტულ კანდიდატს. ანუ მოისინჯა ეს ცვლილებაც, კლანმა იპოვა ჩვეულებრივად გამოსავალი მისგან, როგორ აუაროს გვერდი და შემდეგ უკვე ამას მიეცემა კანონის ფორმა. ცვლილებები ფასადური იქნება, ფიქრობს იუსტიციის საბჭოს ყოფილი წევრი. ანადოლიძე ამბობს, რომ რეფორმა ორწლიანი დაგვიანებით სწორედ იმ დროს დაანონსდა, როდესაც ევროპა და ვაშინგტონი პოლიტიკურ კრიზისზე ალაპარაკდნენ და ოცნებას სასამართლოს რეფორმირებაზე უმწვავესი განცხადებებით მიუთითეს. თუ არ მოხდა კლანის დაშლა სხვადასხვა მექანიზმებით, მაგალითად იუსტიციის საბჭოს დეცენტრალიზაციით, ეს ცვლილებები არაფერს არ მიაღწევს. როდესაც ვეუბნებით, რომ კანდიდატმა უნდა გაასაჩივროს საბჭოს გადაწყვეტილება სასამართლოში, რომელ სასამართლოში უნდა გაასაჩივროს მას და რომელი სამართლიანობის იმედი უნდა ქონდეს იმ სასამართლოში, რომელსაც თითქმის მთლიანად, ისედაც კლანი აკონტროლებს. მესამე სექტორში ფიქრობენ, რომ ის რაც წერია ფურცელზე კარგია, თუმცა დემოკრატიული ქვეყნისთვის. ამ ვითარებაში კი ეს ცვლილებები ისევ ეგრეთ წოდებულ კლანს გააძლიერებს, რადგან მორჩილი მოსამართლეების გადაწყვეტილებებს მეტ ლეგიტიმაციას მისცემს. შემოთავაზებული ცვლილებები ვერავითარ გამოსავალს ურთავაზობს ამ კლანურ მართველობასთან და პოლიტიკურ გავლენებთან სასამართლო სისტემაში. ის მხოლოდ და მხოლოდ სამომავლოდ გარკვეულ ფრაგმენტულ ცვლილებებს გვპირდება, მაგრამ უკვე არსებული ძალიან ძიმე სისტემური პრობლემები რაც არის, აი ამ საკითხებზე პრინციპში არავითარი ეფექტი არ ექნება. უფრო მეტი ძირეული ცვლილება იქნებოდა, თუ ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დაკომპლექტება კომპლექტებაში უფრო მეტი მონაწილეობა უნდა მიიღოს არამხოლოდ ხელისუფლებამ, არამედ ოპოზიციასაც უნდა მიეცეს აი ამაში მონაწილეობის, უფრო უფრო მეტად კონსენსუსზე დაფუძნებული უნდა იყოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დაკომპლექტება. უფრო მეტად კონსენსუსზე დაფუძნებული უნდა იყოს თვითონ საბჭოში გადაწყვეტილების მიღება იმასთან დაკავშირებით, თუ რომელი კანდიდატი უნდა წარედგინოს პარლამენტს და რომელი არა. გამოთქმულ ბრალდებებს რეფორმის ინიციირების დროსთან და ეგრეთ წოდებული კლანური მართველობის შესახებ უსაფუძლოს უწოდებენ ქართულ ოცნებაში. ვაშინგტონის და ბრიუსელის უმწვავესი კრიტიკის მიუხედავად, ივანიშვილის გუნდისთვის სასამართლო მაინც დამოუკიდებელი და მიუკერძოებელია. კლანური მართველობაც არის თემა, რომელიც შეიძლება შემთხვევაში, რა ვიცი, უფრო ზუსტი ტერმინებით ასე ვთქვათ, საუბარს საჭიროებს ჩემი აზრით. აქ მე ვფიქრობ, რომ არ შეიძლება ასე ხელაღებით, ესეთი კლიშეების და стереотипების დაკვირებაზე ზრუნვა. ქართული ოცნების გუნდმა პარლამენტში კანონ პროექტი უკვე დაარეგისტრირა. 29 მარტს დოკუმენტი ინიციირებისთვის ბიუროს ხდომაზე გავა.